მოგესალმებით, ეს არის ვენატუსი. და ჩვენ ცოტა არასტანდარტულად ვიცავთ ამჯერად, რადგან მე მარტო არა ვარ. მე ვარ გოგა. მე ვარ ლუკა. მე ვარ კიო. მოგესალმებით, სამი კაცი ვართ და დღეს ჩვენ შევხედავთ ბიჟა და იშალა. ა ბიჟა. ჰე ბირ. დაში. ხო, ესე იგი, დღეს ჩვენ შევხედავთ თამაშს Assassin's Creed Black Flag და განსაკუთრებული ამ გეიმპლეიში ის იქნება, რომ თამაში მიმდინარეობს Xbox One-ზე, ანუ პირდაპირ თამაში, თან ცოტა კომენტარიც. Ну, შეიძლება ცოტა კომენტარიც, მაგრამ როგორიც არის, ხო. Და ესე იგი, რას გავაკეთებ დღეს ჩვენ? მე დიდი ამ თამაშის მოთამაშე ის თუ ასე არა ვარ. ანუ შესაბამისად Xbox One-ის არ ამაგ და ასე შემდეგ. გამოსულება. Ну, ხო, experience-ი ნაკლი. არა, და ძინა პარალელ თამაში Assassin. შეიძლება და უნდა ვთქვა, რომ next gen-ებში ამ წელს გამოიმარჯვა Assassin. ამ წინას 2013 წელს. Assassin-მა? კი, next gen-ში გამოიმარჯვა Assassin. არა, next gen-იც ისე და კანონტი გარა. ამ ბევრი დეტალია გათვალისწინებთ, ამ. ხო. ანუ აი გაჩვენებთ ჩვენ ჯუნგლებში. ხო, შემდეგ ანუ ესე იგი, ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით სად ვიმყოფებით? დარტუდა, ხო? ა, ხო. ხო. Так, Таулуге. Так. Ууу, фазка, здесь есть Спартас вариант. Сага. Дайце. Тайчмуч на. Нахрен вот я чат. Я нахрен, бачки. Так вот это Чаулу. Ньюс Гаст. Оу, шей. Нахрен я хуй тебя, да. Ой, це Гаст, Гаст, я их понял Гаст. А. Сахи за. И пипя гайчи, да зубас. Так, гирекавен. Телефонис на мюта, просто персак. Пип-пип-пип-пип. Урека. Так, а ჩვენ შეგვიძლია миссия შევასრულოთ ახლა? А, ახლა. Ай, раушался, пос. Давай, да хоть. Ну, чуйся, მაგრამ მეოსებოდა მას. Ანუ თავის ძროზე და სუ, ყოველთვის. ხალები რაშალი ჩვენ. Цамо მიყიდე. Ара, дайкида, пос როი, ყოველთვის. Цамо ნახე რა მაგარი ტუფლები ნახე მაღაზია, ნუ მიყიდე. Орлари, орла. სიგნის ხარები. სწორედ ხო შენი ლამაზი თვალები შეიძლება ლიტრა კალგო. ლიტრა კალგო. ამას ერთად. არა, მაგებს და ძალიან მაგარი ეს ლიტრა კალგო და რაღიც თქვენ. თვალი ყოველ შემთხვევაში შუბა კალგო და როგორი უნდა მეცნა. ბეწვები ქონდა რაღაც დაფრილული. ხო, თქვენ და ის ლიკა გაგო. ხო. ლიტრა მინდა თან სახში დამაბარეს და ხო. მოპარული. ხო, კაი, ახლა ჩვენ ყველა დავდივართ ტიკიტაკეთ, ხო? შესაბამისად. და ნახოთ ასასინების ქალაქი. ასასინების ქალაქი? ხო. მარტო, პრობლემაში. მაპში უბრალოდ. მაპში. შევედი მაპში, მერე. ამოწია, ამოწია, ამოწია. ეს საკმაოდ ძალიან, საკმაოდ დიდი ისაა. კი, ისე ხო, ანუ ეგ კაცი. აი ტულუმი ყვა. ოქროს მარცხნიცო, თუ რვა წელი. ტულუმი. და იქით. მარცხი, მარცხი. მარცხი, ტულუს ვეთი და დიბილ ჩა. ვერა, თუ ხოზე. აი, ნახე რა. აი, ნახე რა. ტულუმი. ოკეი. იქსი. ა. იეი. ეხლა ნახოთ ჯუნგლები როგორია. ჯუნგლები. ჯუნგლები. მაუგლის სამშობლო. მაუგლი. მაუგლი. მაუგლის სამშობლო, ხო რა. დარბოდა ხოლმე. აკ. აი, ჩე. ის ისო. აუ მე მევასება აი ნაპირის ზურს, აი სამხნარები როცან მოხარ. კაიფერებია საერთოდ. აი ძალიან, აი წყარში გაიკეთე, გაიკეთე, ნახე ფეხებს როგორი ქნის. კაი ალიასინგი როგორც უკეთეს. არა, კაი. აი ძმარი ძა. აი ნაპირში ძა. ძმარი? ხმაღელი. აა ნაპირი ხმაღელი. ხმაღელი. აი ნახე ფეხებს რომ. ბიჭო, აი, ზუსტად დაახლოებით ეგეთი არის, ხო, Assassin's Creed-ში, ანუ მესამე Assassin's Creed-ში, აი, თოვლი რო იყო, ხო, ზეხან? ხო. ხო, ეგეც კონდია. ხო, და მე რა წარმოგი, იგივე ანიმაცია გადამოიტანეს. მე ეს ფორმა გავხსენე ამას, მაგრამ არ გამოვს. ხო, ანიმაცია თუ გამოიტანეს, ვარ ჩიბლის ანიმაციად გამოიტანე, რა არის? ეს ხო, თან გასაკუთრებით როგორ დადის ეგ, ეგ მომწონს ძალიან. ჯიმ კეირო დატასო. რა? რა ნუ დადის ეს? ხა, ისე დიდი ბიჭო, ეციოს, ეციოს ნაიქსი არ ვიარ არ არის, მოვა, არც კონორს არ ქონა, არც სხვას. ბიჭო, კონორი, კონორია ნუ ახსენე თო. კონორი არ გამ. რადუნხა გეიტო. რადუნხა გეი. შენ ვაშვიდი. აი ხო. აი ხო, შენ არ. არა ბიჭო, რა ნახე.
უნახე ულახავენ ხო ოუ ჩვენ მოიწაი აი აი ფორმა არის განახებს ძალიან დაბა მეთქი კედელში რომ აა კაცო ზევით არა ჩამოთი ჩამ არჩი უკან აი შეიძლება ხომარდინოს ხო შეიძლება აი მანდ ხო აი ხო აკრეხა ფორმა გაქვს და რის ფორმა ან ამათ მაიას ფინალი ჩვენა ხო დაუტნი იგი ორიჯი აუ თუ იყოს ხო აი ეს გავხსნა და დაგებიდი აი просто ფორმა ნუ ახალი ერთხელ თუ გავხსენი მეორე მანდ არ არის აი ძველად რო იყო ადრე ხო ანუ დაიწყებ რა თამაში და აი დეზმონდი რო გახსნა და რაღაცა და მე მაგი სკინით რო ითამაშო რა აა ხდები აი რაღაც სხვა სკინის შეცვლა რაღაც ან თულად ალტაირის ან არა იგი თუნდა მოიცა აქ ეხლა აქ თან ვერა ვარ აი ხელ ალტაირი და პინგაკი აქნა ფორმა შევდა უკან პინგაკი გადავა ხო მინ ნახევა რა მოგვიდა აი რამე პალმარო ხარ რამე პალმარო ხარ აი პალმა ხარ აი და თან ყითელია ხო შენ დაჭრომა ძმიტანა იცი რა ბევრი ფორმა აქვს იმისთვის მაგრამ ამაზეები იმას ფორმა რა ფორესტრე ამპლიერების ხო ტემპლარე ტემპლატი ტემპლატი აი ფოკუს კედოს აი შემის აა არის რა ხარ თუ აუ რა ხი რა ის რო კიდე ეს რომ ეგენ ნოთა სო აა სიმ პრობლემ ე რა აა გვერდიანო ეს ეს ფო აბორდაჟი აბორდაჟი მინდა რა ხო ზა აბორდაჟი შეას ცი მაგარი სხე შეას ხო ბჭამ საქმე გვერდიანე სოლე გვერდული ხო ისა დოშ დოშ კაგო მიარე. ეს ისინი. აა, დავა, დავა, აი. დაი, დავა, ხო, ხო, ხო. დავა. ესენი, ხო? მოტრიალი ის ბიჭო, თქვი, რომ მინდა დავისვა. აი, ხა. აი, შეგვერდა უნდა ის. აი. არა, ხო. ო, ბიჭო, აბორდაჟი მინდა რა, გეკაჭი. აა. არი აბორდაჟი. ა? აბორდაჟი. კი, კი. დავა. აი მიდი და ბოს გეკის რა. მიდი ხო და გაწერე თემა. ოკეი ბრო. ოღონდ შეანელებს. დაახ შემდენ დაახ შენელება. აა არის ისა, ესე გუი. აა გუი არის. მოვიდე. აი ბოს გეკის. ეი გაი წავი. აკეთე გადახარ. თორმ მიიტა. ვაკე არ არ გადა. მოიც მიიტა. მიიტა. მოზიდა. რასაც ჩვენ და მაგრამ იდეც. იმი. აუ თოკეთ კი არა ისინი რო ისმენ ახლა რაღაც ისინი იმი რომ მოზიდო არა არა აი ისინი და თოფებს რო ისმენ ვისები თოფი არ არის ბიჭო აა თოფებს აა ხო და არ დყამენ რამე სან ხო ნე ხა ხო ნება აი აი ხო ზე ხა რა მე ეჰე გადახდი და დაახტი კაცს დავახტე კაცს ბიჭო შენ მგონი ხო დავახტე კაცს ბაზალ აუ და გადმოგო ბოროტი ბოროტი რა ბიჭო არ დაევასა ხო ვაზე ხა მას ზევიდან უჩე რა ვიცი ქვევიდან ევას ზევიდან არ ევას ხო რა ეგეთ მომენტი აი და პატარა გემი აა შე და ხელები აწის ხო რაღაც იო რაღაც ხე მაიცა ბოროტი რა ბიჭო არ მე არის ხო მე მგონი რაღაც kill this team და რა მოიცა ეხლა იცა აი არ დახოცო მართლა და ეხოს არა მოიცი მაშინ ჩაფენი აა სმაიცა send can we sleep გემი გაგეთ აა მაგათ მიშოთ და გააკეთები არა მაგათ ანგრეო და იმის იმიდან აკეთებს შენ აა ანუ შენ იმ როჟებს ვერ იქირავე ვიქირავე ხო ანუ უფასო იქირავე პრო ახოთ გააკეთებინო რაღაცა აშენები ხო რა დაკრუგე და უკან კონდულ აა მაგათ იმით გააკეთე შენ იქეთ ხო ხო აი იმ კონდულზე მიდი ხო კი ბრო გიმი ნე სეკ თევზე ვიდა ძა ბიჭო ხო ისე აქ ნადირობაც ხო იყო და ერთი მე ვინ არის არის ნადირობა ხო ზაუბად თევზაუბადსა ზვიგენებს და ინგლისურს ვიენგენებს მინახავს რაღაცას რაღაცას ზვიანგებ ზვიანგებ არის ხო ზვიგემოთ დაკ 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 ნახე რა მუსიკა ეს რადიო მეცობამს რადიო გადავწურ რა პარკი ნახე თაო თაო მართლა ხო აი დავი
Fortuna Plus, არა, რიგ რეკლამები აქვს ჩაკვა, რა იცი? აა, რადიო. ო, Fortuna Plus და მე თქვენ მოიგეთ. მოი სად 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 ისული, როგორც. და ჩამ ჩამ, ბუსკელი. აა, ეს რადიო რაპორტია, ისინი მეკობრები. აი მან მაგარია. ხო, მეკობრები მინდა. ბიჭო, მე მის იმას ვარ ხვაზე ხა, მე სამშვიდა ხა. რო, ლენდა და. აკინადი. ა? ინადი მაგ რაღაც. ფეხში გავა. აკილესით მომ ხო? რუსულში გა. რუსულში მო. და დაიკეცე. ალბათ არა. ამას მაგარი კალორიები. რუსებს რო შეიკეთე. შეიკეთა მაგარი. შეჭა მაგინდებას. კეუნები ბიარგიცი. სისულდავი. ბიარგიცი აბახებდა. მართლა მაგის იმიდან მე იმას უწერდა და ასაც ხო. თუ ხო და ხომ გეუნები. დიზაინერ კაი. კრაფტო. კაი ტანგა. ლეოპარდი. ხო, მარ. просто არჩანს აქ თუ ჩანს, მეცა ქვი. ბიჭო, მიდი ახლა არჩანს. ის ვაჩვენე. აი, მოიცა. ო. არა, არ გამოშტება და. კამერა ანგელი დაუწერეთ ამ. სხვა იქ გადადი კონსოლზე და ის ვაჩვენე. სხვა კონსოლი? ხო, შედი. არის კონსოლი არ ფორმა. აა. ამ კონს ამოჩე. სად მიდე? აი, თორ ის თოთი ვაი. ესა? არა. აი თორას კონდი. კაი, კაი, შავი როა. ჩაქუჩიო ხათ. კაი. დაიც ერთსა ბუნება მიხმობს რა. ვალჯი გავა და მოვა რა. ო დამოჭი. ტექნიკური ხარ ვიცი გამა არა მაიცეს კაცს ნიამაჩი გამა ბუსკედოს აი ნახე როგორ ხდება ეს მოს დავაება აი აი ეს კაცს აა ის ის არის აკვე მას აი ჯეკ სპეროს პონჩი ეს ნახე აი ფორმ გვაჩი ერთიო აჭხავს ბიჭო აქ მე ვიცი ეგეთი კონდი არისო რომ ტავერნაში რომ მიდიხა ჯერ უნდა იჭყובה და მე შეგიძლია რაღაც რაღაცები გავიგო ელექტრონული აი აქ ხალხი ძალიან ველური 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 აი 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 მაგას მაღაზია აი უკვე აი მოიტავ ინფორმაციას გაწესე რა აა პროსტა ეხა ზოგჯერ რა 200 მაყუჩნის 200 რეალი ფიქორდე. რეალი ხო? რეალია ხო ბარსელონა. ბარსელონა. აშკარად ბარსელონას ფანები არ არის ხო ეს თამაში? არა, არც რეალის ფანები არ ვარ. ბიჭო, მე რა მე არის? მეც ეგრე. არ ჩადეგრი არ ვარ, მაგრამ მე უფრო კალგუთი რა NBA და ინდვანი. მე უფრო ჯოგით ხომ მომი. ძი ჯოგით ხომ მომი. მე მოსაბჭო ბალახის ხო. აუ, აკი. აა. ბალახის რა? ოკეი. ოკეი. ვიჟაში მინდოში თემზეობას თორე არა ვიკე მარტელა არის ბალახი ხოკი აა ნახე გემს რა მონგადაგაცეს ბალახის ხოკი ხო ბალახს ხო ბიჭო მე მეგონა ეგ შაიბა ისე ბუთი ბიჭო მე მეგონა ეგ უნიჭო გოლფისტებს ეძახოდა ბიჭო უნიჭო გოლფისტებს ბიჭო ვაფაც ვერ ნახე სად არის
რაპოჩი მაგარი ფეხშორტოსი ენერ ბალაცუკეს თო აი აა აი აუტომატიკელი არის ბიჭო სკილის ფაკულო ზონა მაღაზია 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 აი გახსნილი რაბა სადუნდა ბიჭო დიჯარი თავსა ან ხო ლოკურია ხო აი ის რო იყო ხო აკირავები ძველ ნაწილებში რო იყო ხოლმე მე ეს რაღაც პოსტერები რო იყო გაგული რაღაც სათაბრჯენზე რო იყო მიწეფებული სადღაც რა არავის რო არ აგნანახი რა არც ერთი ხო მაშინ მოხდე ხო აი როგორ მოხდე ხო აი ყავენ და თუ გაინტერესებს აქ ხო მიდი რა ხო მაინდერ თან მან მარტო ხელ ჩართული უძალო აქ ასასველი იყო ლიფტის ფონდი აქ ასასველი ვიცი მიდი ახლა ეს გასაკი. რაბოტი უკეთე ძია. არა, არა. ეს ოსიკა. სიგარა, სმოკა. მოკა სიგარა. მოკა. ა? მოკნო. რა კენცი? აი, ეს არ მოკლა. რა ტირანოდეა. მოკლა. ანუ, შეგიძლია მაგას. ხეში ეს რო გავა აი. აა. არა. სიგარდა. ზეს. დააგ და უკვე ბიჭო. დააგ. მოიცა, მოიცა, მოიცა. მოიცა, მოიცა, გაჩერდი, გაჩერდი. როგორი კონდა ისე? რააც მაინტერესებს. ანუ რამა ინტერესი. ნახე, ბიჭო, ხო ხოდო, მადლობასაც არ მიგე, ხო და თორე კონტა. რა მადლობას იარაღი მიულშვი. ნუ არ მოკალი, მადლობა, ხო და. ო. რა აში ატერორებ ხლა ხა. ატერორები. რა მადობა აჩკარად. ჩალო, 25, ბიჭო, რა ნომერი ეს 25 სამყარო. მე შევუკრა. მაგრამ ბენდი გაიჩი. მართლა მაგ ისე მოერთდა, ვინც მე. ო. შევე ჩალა. ეე, აი, აი სამბი. ვიცი, სურომელები რო შეუკვეთო რაღაც. აა, ოთელა და ჩემსახელზე ჩემოლა ამაზე დაავკა. ატლარიენი გაქვს შეუკვე. შაბა, შაბა. აუჯიდე. აუ, მანდ სადარება? არა. აა, ლუკა შედი, ის მონიშნება. ის მაღაზიაში ვიდი, აი, აუ. ის ძალიან დიდი ლუკა აქვს. აა, ძალიან დიდი არის. მესამე საერთოდ არ იყო ეგეთი ამ ხელა. მესამე ძალიან პატარა. მეორე იყო ძალიან დიდი. კი, ანუ მეორე ძალიან დიდი რა, სხვადასხვა ლოკაციებისგან იყო შექმნილი. ასასინებთან შედარებით, ეხლა ამის გარდა, აი მესამის და ამის გარდა ყველა დიდი იყო მეორე. რამდენ ხანი უნდა ისე, ანუ აი აი გარი, ანუ რა. შევაჩენო იმის ტემპლა. ო, ამულაცია რა, ხე, მარტო ბისტალეთ რა. ბიჭო, ეს ტემპლა, ეს ბანძია ნახავა. აუ და ამას. ძიგა ხალხი არის, პონაცა იყო. ბიჭო, ეს რა შერლოკ ხომს ხავს ამ რაღაცების ყველაზე. ეს გავდეს მათ. ოდი რაიმ ზიშუქსი ფიადა ჩირა. ზიშუქი. დაბენა. ზიშუქი არის. ჯარა, ჩვენთან ახლა მზე არის. ამ დროს მზე არის გამგონი. აღმოჩენილი არის ხომზე. მერი აღმოჩი. აი, ბიჭო, კორეაშიო თუ რაღაცა იგაიგონე? ჰა? რა. ზეიპო. არა, ბიჭო. კორეელები რო არიანო რაღაცა რა ხოლაზე ხარ. ანუ ჩვენ მზეში გა მზეში გა. მზე. ხან. არა, კაჩო მზის ორბიტაზე გაუშვითო რაღაცა. ეს რა. მაგა მაიასტონის არის. ოღონ თავზე არაფერი. იქ თავზე კი არის. აი, რას მაგონებს იცი? იმაში რო არის, აი Deus Ex ხო წაგა Human Evolution. ხო, ხო, ეგეთი. აი, ხო, აი, აი, ხო რაღაც ძალიან ლატექსი რო არის. აი, აი, ყველაფერი რო ჩანს. ჭარმევასება, სხვა ფორმას ვერ ვიცნობ. ბიჭო, ლატექსი რა მიღია ფორმა რა, გაკ? არა, ის ცოტა რაღაც ხაი, ციცხეი არის მაინც ხო ჩვენ. რამის ეს რა? ეს რა? აი ცოტა ღია იყო. ეს პია. Tells, tells, tells our feet. არა, ყოველას თავი ჩუმი. აი. არა, ყოველას თავი. ნუ კაი აუ. თავი ჩუმი. ეს ბე. აა. სი. სატავ. აა. სატავი და რა? ბიჭო, სატავ, აი რა მისია რა, გაკ. დახურვა. ძალიან ჩავყრითო ზღვაში. ა? ზღვის პიკი ჩავყრით. ის წეს გერ მოდი რამე მისია გადა ანუ შენ ახლა დახურული გაქვს ეგ? კი, აღარ არის. ა, კონტრაქტები არ კლავ ხო. ხაი ჩატეს. სახი დაეცა ჩი. ბიჭო, აი ბიჭო, თუ გინდა ნიშნავს კლავ ხო, რა ფუსკოს. ანუ აბა ნახე კონტრაქტებია. კონტრაქტები? მიიყარე. ბიჭო, ცოტა რამე. ვაფშე იცხრას მე თუ ინტერეს, თუ გინდა ის ვიპოვოთ. ნახატები რო არის და მიმარ ის შეიყვანო აი მაჩვენე და ისინი იყო ყოველ ტიტოში შაბანდები ცი აი რაღაც ისინი არის და რუკები არის და პოულოფ იმას რა დამალულ განძებს და რაღაც ბიჭო პაზლი კი არ მინდა რა მე ჩონი მინდა რა
მაშინ ჩაკნი. როჟონალდის გაიგე აი. ბიჭო, ფაზლი დეტროიტშიც ეხო ახლა კაცო, დაღლილია იმ. ფაზლი. მაშინ ეს გავიტანო. ბიჭო, ფაზლი არის მანდ ეგეთი რა, ხოაზე ხარ აი. აი რულოს ტუალეტის კაღდის რულოს მატერიალები ხომ რა ხო აი მან დაიზარდა ეს ახალი ხატიო გაიჩნდა და ის ამ იაბროა იგივე ბიჭო მე მაქვს მაგალითად საფშის ბონჯბობის სურათია სხვა და სხვა სურათია აი ეს იყო ეს პიდორდის სურათი სკუიდვარ აი ვაფშე მაგარი მას გავჩიტავ ხომ რა ნუ იგი ისტორი პატრიკის მარტინა ფეხი მარტინა ფეხი ეგეთი პონტი ეგეთი პონტია და მე ფეშესვილო არის პატრიკის ფეხი და ეგ არა ეგ არა ბიჭო ყველაზე მაგარი იყო ის რომელი ის კაცი რა რომელი იყო რა იყო 4 ფეხი რო ქონდა თუ რა ა ეგ აუ კაორჩი ის რო იყო კალმარი რო იჭდებოდა რა ეგ არის სკვიდვორდი ხო სკვიდვორდი არის აი მაგის შეულზე ამღავ აი რო დაბა რო აჭყაფონა და ყორო ფეხს არა დაიცა დაიცა ეს ეგრევე აჭყაფონა რა ეს დაუ აი ეს აი ამას ავიღე და ვიპოვით რა მაგარ ქონებში კიდევ ერთი ხალხი რა ხოლმე ხო რაღაცა ძისა ეს საერთოდ დახოც ეს რა ოდი ამი დახოცო ფაიდონ პლეი ოდი ხე არა როჟე გაიშტეც იმა წამოვიდა მომხრე სხვა ე სერიოზული კომპანია კავას ბიჭი რავი ხოაზღა ფრი ფოლ ბიჭი ნახე ეს მე ვარს მამე აი ამ დრო უარსდება და არაფერი არ ჩანს პირდაპირ ამ სიტუაციაში შეულობი ნახე რა მარტივ ხო ესენი აი განყილო რაიდეს კი ვხედავ ხა მან და ხა მოიც გაი ნახე ბიჭო არაფერი ჩანს კი რაღაცა გაირბინე აი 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 ეხლა ეს ავიღოთ და ნახოთ ნუ უნდა ვაღიაროთ ერთი რაღაცა რომ მიუხვდათ იმისა რომ აქ next gen გრაფიკა მართლაც აა ნუ This is my search of strats. Magas შედარება ცალი. ეს ნოიპო, აი 333-650. კოორდინატებია. რუსთავში რო გააგზავნო, ნუ კარგად. აი, ზევითაცი, აი ეს ეგ ბეირო არის. ბრო, ზევითან ფარეს. აი, ხო არ არის, ბრაში ხო არ არის. ლუკაზები ხარ. ბიჭო, ის რო არის, ხო ზღარ. ლუკაზა ხედე. რუსთავში რო გაუშო, კაცი თელავის რუკი რა ხო ზღარ. ანუ რუსთავში რო გაუშო, კაცი თელავის რუკი რა. ხო, ნეგეტივ მომდე. არა, თელავში გაუშო, რუკა მიცემ, არა ისეთი რა სხვა გადა აი გიგი სხვა მეი ვიცე ორი ისი გიოსის ნოპეგი ჯინსები თუ მოძრაობს მოუნიშნა აკვარმე აკვარმე მე აფეს და ფოტო ფიჭი ძალიან ემოციური ვაიმე ისი ხო მოშა აუ ეს ნახე ამას ეს ჟონას სოფიას ვაიმე საიტო ჯო ჯახა ვაიმე ეგრეც არის ვაიმე ხო, ვაიმე. ვაიმე. ემოციური, ეთქო მაშკათო მაგარი. არა, ხო, ხო, ცი, ემოციაში. აუახს ამ მომყვარ. სამაგერო ზღვარი პლაჟი რაღაც. მე. არა, იქით არა, იქით. არა, ხო, არა. იქით აი მე რომ. ანუ, ჩაიარა, ჩაიარა. ჩემი და. ჩემი. ჩემი. აი, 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 აი. აი, ეს ორი რაღაცაა. აი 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 საქმეს მაინც გააკეთე. 3000 ევრო მოგცე. ანუ რეალი. რეალი. 3000 ევრო. 3000 ვალენსი. ვალენსი.
ასეი. არ. არგი. ისიას ფონ როგორ. ე, მოიცი, კაცო კიდე. ესეთი ცეტერია? რატო? ალჩი ხელი ზონა არის და. რა შეხტი ხელი ზონა? ანუ შეიძლება დაგცხონ ეგრევე? ხო, და გინახავენ დაგცხონ. ხო. ა ნუ კარგით. საავრაუდოთ, მოდით, დავასრულოთ. დავასრულოთ ეს უბრალოდ. უბრალოდ გეიმპლეი კომენტარი ეგრეთ წოდებული და სანამ მე ვაცმავდა, ავი. სანამ ქუც ვათამაშე. სანამ ქუც ვათამაშე, ხო? გაპიშონ კას ეგრეთ წოდებულს, ხო? რავი, დავასრულებთ, ესე იგი. კარგად გვიყოლეთ, გვიყურეთ, დაგვალაიკეთ, დაგვასაბსკრიბეთ. ვატუნდა მან ბიჭო. ხო. და ასე შემდეგ. ნახვამდის. ნახვამდის.